გინდაროვი კეიფოთ ზამომღები დღეობაზე ნაცნობები ბევრი არის თანაც პურმარილი ასე გოგონები ციქნებიან და მე მათი ჭირიმე ქეთო მერითინა ნუცა ნუნუ ნანა მარინე რაჟობია ამას ჰე ჩკარა ასე ადრე მითხა როგორ უნდა მივადგე ჟოტა ჯერ ხომ 12 არ არის ვერ სვამდილამდე კარა თქვენ გულისთვის გენაცვალეთ და ვიჩაგრომე ლექციების გავაცდინოთ და ჯანი გავარდეს და კეთო მერითინა ნუცა ნუნუ ცაცაციო ნანა მარინე აბა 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 რა ხოთო ვადგეობა აბა და მარტი ყოველ გენცება. აგერ ვიჩემო მე-4 სართულზე სიახლე რო გამოდის, გონი იქ არის. ერთად ნანა დღეობაზე შეთანავა ყველა. ჩვენი წირე საჩქარი გან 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 მეგობრების გან. ყვავილები მოგიტანეთ ათ. ო ნანა შენ გონია დაგივიცხეთ განა. მოლოცელი მოგიტანეთ გან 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 ბიჭებისაგა მეტი არა ვინ არ გვახლავს თან მას არა ვინ არ აქვს თან ორა შემომიჩდი ბაბაბაბონა უნდა ბონა უნდა ბონა უნდა ვაი უსუ ყველა მოგვატვილე ვაი შენი ბრალი ნანა ნედა რატომ დაიბადე ნანა ნედა რომელს აქვს ეხა ნანა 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 ნიკებო ამოდი შენ შემოგევლოს ყველა სია Yeah.